Dilam Shuidobis, Kidever, Tchel, Comersant, Izdila, Tikand, Guladzestan, Salome, Soselia, Stanirtad, Dabrunda, Etershida, Kadecemi, Samnatsil, Shuikwe, Stumariunda, Shemokuir, Tesda, Pikrop, Saint, Erso, Tema, Zeunda, Visau, Brods, Pro Concret, Uladki, Rogor, Tavnišnet, განვიხილავთ რუსეთ-უკრაინის ომის გავლენას საქართველოს ეკონომიკაზე, რა მდგომარეობა გვაქვს ახლა ეკონომიკაში და ასევე საინტერესოა როგორი არის მიგრანტების და რუსული მიგრაციის გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე. Ამ თემასთან დაკავშირებით აი ისეთმა მოამზადა მონაცემები კვლევა, რომელიც გვაჩვენებს უფრო ნათლად და ცხადად თუ რა მოლოდინები ჰქონდა ჩვენ ომის დასაწყისში, როგორი იქნებოდა გავლენა და რას ველოდით economica stan მიმართებით და saboljam și rașe de gebi miviret, aseve rasvelo de bit, gbe migrante bism, hridan și mgom perioci, rogori ikneba mati, cili, da culili asept, cu atât sacrotos, economica și arsebum tkomareu, bastan dat tendenție ptan mimartebit. Mogledam teme bzem, mesa sau brot, guirteba David Keshelova, iset is macroeconomicul politic, isculeuti centris, hemtuanelis muad ghine, batun David Mogesalmebit. Mogesalmebit. Madlobat თქვენი დროისთვის პირველ რიგში და ჩართვისთვის და მოდი დავიწყოთ თავდაპირველად ცოტა უფრო ზოგადი შეფასებით ომის გავლენა ჩვენს ეკონომიკაზე ამ ერთმა წელმა რა დაგვანახა რას ველოდით და საბოლოო ჯამში რა ტენდენციები და რა სურათი მივიღეთ ომის დაწყებისთანავე მოლოდინები რა თქმა უნდა იყო ნეგატიური არა მხოლოდ საქართველოში არამედ რეგიონის ქვეყნებში ზოგადად მოსალოდნელი იყო ეკონომიკური აქტივობის მნიშვნელოვანი შემცირება იმის გამო რომ აი საომარ მოქმედებებთან სანქციები მოყვა და ჩვენი მჭიდრო სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები საკმაოდ ძიმემდგომარეობაში უნდა აღმოჩენილიყვნენ თუმცა მართალი გითხრათ პრაქტიკულად არ ახდა ეს ნეგატიური მოლოდინები რაც არსებობდა პირიქით მიგრანტების აი ეს საკმაოდ ესეთი მსხვილი ნაკადი შემოდინების ფონზე და პლუს ამას ტრანზიტში საქართველოს როლის გაზრდის ფონზე პირიქით მივიღეთ საბოლოო ჯამში წმინდა ეფექტი ალბათ უფრო დადებითი იყო თუნდაც ეკონომიკურ ზრდაზე ვიდრე უარყოფითი თუმცა ის უნდა აღვნიშნოთ რომ გარდა ამ გაზრდილი ეკონომიკური ერთობლივი მოთხოვნისა რომელიც ამ მიგრანტების ნაკადს უკავშირდება და შემოსული კაპიტალისა ნეგატიური ასპექტების ჰქონდა რა თქმა უნდა ამ მიგრანტების ნაკადების შემოსვლას და პირველ რიგში ამ ნეგატიურ ასპექტებში უნდა გამოყოთ მაღალი ინფლაცია რომელიც წლის დასაწყისში მართალია ომის გამო მორღვეული მიწოდების ჯაჭვების ფონზე მიწოდების ფაქტორებიდან გამომდინარე იყო მაღალი მაგრამ წლის ბოლომდე მაინც შეძლო მაღალ დონეზე შენარჩუნება რაც ძირითადად აი ამ გაზრდილი მოთხოვნის ხარჯზე იყო და განსაკუთრებით ასიმეტრიული იყო ეფექტები ეს სექტორების მიხედვითაც და კაც კარგად დავინახეთ მაგალითად რომ უძრავი ქონების ბაზარზე ამას ჰქონდა დიდი გავლენა განსაკუთრებით ბინის ქირა მნიშვნელოვნად გაიზარდა რაც პრობლემებს ქმნის ბიზნესისთვისაც პრობლემებს ქმნის შრომითი მიგრაციის კუთხითაც პრობლემებს ქმნის განათლების სექტორისთვისაც და ასე შემდეგ თუმცა ეს ალბათ აი იგივე უძრავი ქონების ფასები ახსენეთ ეს მაინც უფრო ალბათ მოკლევადიანი პროცესი იყო არა ახლა შედარებით და სტაბილურდება იგივე ფასების ნაწილში და მოთხოვნის ნაწილშიც უძრავ ქონებაზე მდგომარეობა შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს მიგრანტების ნაკადს ესეთი ერთგვარი ერთჯერადი ეფექტი ექნება დიდი ალბათობით მაკროეკონომიკურ ცვლადებზე თუმცა მაინც რთულია პროგნოზის გაკეთება ეს საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდში რას მოგვიტანს იმიტომ რომ ამ პროცესს თან რისკებიც ახლავს იმიტომ რომ როგორც კვლევები გვიჩვენებს ეს მიგრანტები დიდწილად არ არიან ჩამოყალიბებული თავიანთი მომავლის შესახებ და ალბათ ომის დინამიკა განსაზღვრავს საბოლოო ჯამში რამდენხანს გაჩერდებიან საქართველოში და ექნება თუ არა რაღაცა გრძელვადიანი მიზნები საქართველოსთან დაკავშირებით და თუ მიგრაციის შემოდინება შემდგომში გადინებები მოყვება ეს რა თქმა უნდა გარკვეულ პრობლემებს წარმოქმნის მაკროეკონომიკური მიმართულებით აქ მნიშვნელოვანი არის რომ პოლიტიკის შემქმნელებმა შექმნან საკმარისი ბუფერები იმისთვის რომ აი ყველაზე ნეგატიური სცენარის შემთხვევაშიც კი
problemები არ შეიქმნას მაკროეკონომიკური სტაბილურობის კუთხით. Გასაგებია ცოტა უხერხულია, როდესაც საუბრობთ, რომ აი ომის ფონზე რა დადებითი ფაქტორები დავინახეთ, მაგრამ ეს უნდა აღვნიშნოთ და არ უნდა ვიფიქროთ, რომ აი ჩვენ რამით ვისარგებლეთ ეს შექმნა თვითონ სიტუაციამ, თუმცა ასევე საინტერესოა თქვენ საუბრობთ მაგალითად ფასებზე ბინებთან მიმართებაში, უძრავ ქონებაში რა გამოიწვია, რომ გაიზარდა, მაგრამ მოდით ახლა ვისაუბროთ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის შესახებაც, აქ როგორ შეიცვალა ვითარება, იგივე უკრაინიდან შემოდიოდა ძალიან ბევრი რამ საქართველოში და აი ამან ამცვლილებამ, ახალი გზების ძიებამ რა გავლენა იქონია ფასებზე? Წლის დასაწყისში უკვე ომის დაწყებიდან ერთ-ერთი მთავარი პრობლემა სწორედ ეს იყო, რომ სოფლიოში გაიზარდა საკვების ფასები და ეს ფაოს ინდექსს თუ დავაკვირდებით, წლიური ზრდის ტემპი საკმაოდ მაღალი ხდა ომის დაწყების შემდგომ და ძირითადად იმით იყო განპირობებული, რომ ეს რუსეთი და უკრაინა მიწოდებლები იყვნენ გარკვეული სოფლის მეურნეობის პროდუქტების და ომმა შეაფერხა ეს ყველაფერი და მეორე ეს იყო საომარი მოქმედებების გამო და დაიკეტა რამდენიმე პორტი და ასევე შეიცვალა მნიშვნელოვნად ის მიწოდების არხები, რომელთა გამოყენებითაც ხდებოდა საკვების მიწოდება სხვადასხვა ქვეყნებისთვის. ამან საბოლოო ჯამში მოქცა ის, რომ მიწოდებას უფრო მეტი დრო სჭირდებოდა ამ ახალი გზებით და უფრო მეტ დანახარჯებთან იყო დაკავშირებული და ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი მაღალი ინფლაციისა სწორედ ეს იყო. Თუმცა ვაკვირდებით ახლა, რომ წლის მეორე ნახევარში, წინა წლის მეორე ნახევარში უკვე მიწოდების ჯაჭვებმა აღდგენა დაიწყო, იპოვეს უკვე შემოვლითი გზები და შესაბამისად აი ამ კომპონენტის გავლენა ინფლაციაში თანდათან შესუსტდა. Და ფაოს ინდექსას თუ დავაკვირდებით, მაგალითად 2022 წლის ბოლოს და 2023 წლის დასაწყისში მნიშვნელოვნად არის შემცირებული ფასების ინფლაცია, რაც შესაბამისად გადმოვა, რა თქმა უნდა, ქართულ ბაზარზეც უკვე ასახულია გარკვეულწილადაც, მაგრამ მომავალშიც ინფლაციის მაჩვენებელი ისეთი მაღალი არ იქნება, როგორც წინა პერიოდებში იყო. ასევე აღსანიშნავია საწვავის ფასების საკითხიც, აქაც ომის დაწყებისთანავე საწვავის ფასები მნიშვნელოვნად გაიზარდა, რაც ძირითადად მიწოდების შეფერხებას უკავშირდებოდა, მაგრამ ამის შემდგომ საწვავის ფასებმაც დაიწყო დასტაბილურება და წლის ბოლოსთვის უკვე გაცილებით მნიშვნელოვნად იყო შემცირებული საწვავის ფასების ინფლაცია წინა პერიოდებთან შედარებით. კი ბატონო, აი ესეთი საი ამ კვლევებში, რაზეც მე გადაცემის დასაწყისში ვისაუბრე, აღნიშნულია, რომ საბოლოო ჯამში აი ამ მონაცემების მიმოხილვის შედეგად ჩვენ შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ ის ვთქვათ შოკები ეკონომიკური, რაც სოფლიოზე გავრცელდა ამ ომის დაწყების შემდგომ, ჯერჯერობით საქართველოს არ შეხებია და ის გამოწვევები, რასაც ხედავდით ჩვენ იგივე გასული წლის დასაწყისში, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეული რისკები ჯერ კიდევ აი მიმდინარე წლისთვის არსებობს, თუ იგივე აი ომის დასრულებაზე არის აქტიურად საუბარი, რომ მიმდინარე წელს უნდა იყოს დასასრული ამ ომის, ამ პროცესზეა დამოკიდებული, თუ აი თქვენ რა რისკებს და გამოწვევებს ხედავთ იმ ფონზე, რომ გლობალურად ჩვენ ხედავთ რა სირთულეები შეექმნა, თუმცა საქართველო აი ამ სიტუაციიდან ერთგვარ გამონაკლისად იქცა? რა თქმა უნდა, რისკებიც არსებობს და ომს ნეგატიური ჰქონდა, უბრალოდ მართალი გითხრათ, აი ამ მიგრაციის ნაკადებთან დაკავშირებულმა საკითხმა გარკვეულწილად გადაფარა ის ნეგატიური ეფექტები, რაც რეალურად ჰქონდა. აი მაგალითად ნეგატიურ ეფექტებში შეიძლება დავასახელოთ ტურიზმის აღდგენა, რომელიც უნდა ყოფილიყო უფრო სწრაფი და უფრო მასშტაბური, ვიდრე რეალურად იყო, იმიტომ რომ ტურისტული ნაკადების შემოდინებაზე თუ გამოურიცხავთ რუს მიგრანტებს, რა თქმა უნდა, ომს ნეგატიური გავლენა ჰქონდა. Ну გარდა ამისა, მნიშვნელოვანია რისკები, რომელიც უკავშირდება ჩვენ სავაჭრო პარტნიორებს. მიუხედავად იმისა, რომ რეგიონში შედარებით მაღალი ეკონომიკური ზრდა არის პარტნიორ ქვეყნებს შორის, მომავალში ძალიან ბევრი პრობლემა შეიძლება იყოს სხვა პარტნიორებთან მიმართებით. Ну განსაკუთრებით აღსანიშნავია ევროკავშირი, რომელიც მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორია საქართველოსთვის და გადმორიცხების კუთხითაც რაღაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს და ევროკავშირის ეკონომიკაზე ომს ცალსახად ნეგატიური გავლენა ჰქონდა და ეკონომიკური აქტივობა მნიშვნელოვნად შეფერხდა ევროკავშირში, რაც რა თქმა უნდა გადმოეცემა ქართულ ეკონომიკასაც და ესეც ერთ-ერთი ფაქტორი არის, გამოც ხედავთ, რომ აი რუსეთზე დამოკიდებულება ასე თუ ისე გაიზარდა ვაჭრობის მიმართ.
მიმართულებითაც. Ასევე მნიშვნელოვანი იქნება ეს რუსეთის ეფექტიც, იმიტომ რომ სანქციები უფრო და უფრო მეტად ხრმავდება და ართულებს რუსეთის ეკონომიკურ მდგომარეობას და ამ არხითაც გარკვეულწილად შესაძლებელია, რომ რაღაც რისკები მოდიოდეს საქართველოსთან მიმართებით. Გარდა ამისა, კიდევ არის რისკების დიდი ნაწილი, რომელიც შეიძლება მიგრაციის ნაკადებს უკავშირდებოდეს, აი ეს მიგრანტები თუ გავლენ ქვეყნიდან და ტიპის საფრთხეები შეიძლება არსებობდეს. მართალი გითხრათ, არ ვფიქრობ, რომ ფინანსურ სექტორს მნიშვნელოვანი საფრთხეები ექნება, იმიტომ რომ ეროვნულმა ბანკმა ასე თუ ისე შექმნა ბუფერები. Შემთხვევაში თუ ეს მიგრანტები დეპოზიტზე განთავსებულ თანხებს ერთიანად გაიტანენ, იმის გამო, რომ კომერციულმა ბანკებმა ეს თანხები ძირითადად მოკლევადიან აქტივებში დააბანდეს, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ლიკვიდურობის პრობლემები შეექმნას ფინანსურ სექტორს. თუმცა ეს მნიშვნელოვანი შოკი იქნება, თუ გავლენდა ეს შემოსული ფინანსური ნაკადები ქვეყნიდან გავა, ამას სასახად ექნება გავლენა სხვადასხვა მაკროეკონომიკურ პარამეტრებზე, მათ შორის გაცვლის კურსზეც. კი ბატონო, და სხვა სექტორებს, რომელს გამოყოფდით, რომელმაც უფრო მეტი სიფრთხილე უნდა გამოიჩინოს აი ამ პროცესში, ვთქვათ, ალბათ უძრავი ქონება, ხო, რაზეც მთავარი აქცენტი იყო ალბათ ამ პერიოდში? უძრავი ქონების ბაზარს რაც შეეხება, ასე თუ ისე სტაბილური მოთხოვნა არსებობს თვითონ უძრავი ქონების შეძენის მიმართულებით. აქ მართალი გითხრათ, ეს მიგრანტების ეფექტი ისეთი დიდი არ იყო, როგორც ქირის შემთხვევაში. ამიტომ არ ამგონია, რომ უძრავი ქონების ბაზარს მნიშვნელოვანი პრობლემები შეექმნას აი ამ თუ ეს მიგრანტების ნაკადი გავა. აი ქირის შემთხვევაში ცოტა სხვა ვითარება გვაქვს, იმიტომ რომ აქ მოთხოვნა შეიძლება მნიშვნელოვნად შემცირდეს, თუ მიგრანტები გავლენ ქვეყნიდან. თუმცა ის უნდა აღნიშნოთ, რომ არა თუ მიგრანტების გასვლაზეა საუბარი, არამედ კითხვის ნიშნის ქვეშ არის კიდევ ახალი ნაკადი შემოვა თუ არა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ეს სასახად ომის დინამიკიდან გამომდინარე შეიძლება მესამე ტალღაც იყოს მაგალითად, თუ ესეთ საყოველთაო გაწვევები კიდევ იქნება შემდგომ პერიოდში. კი ბატონო, თქვენ ასევე საუბრობთ და არის, ну, თქვა, და ის განსაკუთრებით ალბათ პირველ ეტაპზე იგრძნობოდა კრიმინალ და მათ შორის ფინანსური კრიმინალის მდგომარეობასთან დაკავშირებით გართულებულ სიტუაციაზე. აი ამ კუთხით რას გვეტყვით, რამდენად ამ მიგრანტების შემოდინებას უკავშირდება ეს პროცესი, თქვა, აი კრიმინალური მდგომარეობის გაუარესების ნაწილში, თქვა, ფინანსური კუთხით ბუნებრივია პირველ რიგში. დიახ, სწორად აღნიშნეთ, რომ მთლიანად ჯამურად შეიძლება კრიმინალი მნიშვნელოვნად არ გაზრდილა, მაგრამ ეს ფინანსური კრიმინალის ეგრეთ წოდებული ფიშინგის და ფინანსური აფიორების რაოდენობა მნიშვნელოვნად მაღალი იყო წინა წელს. ჩვენ ახლა რა თქმა უნდა არ შეგვიძლია ეს, რომ პირდაპირ დაუკავშიროთ მიგრანტებს, რადგან ხშირ შემთხვევაში არ ვიცით კონკრეტულად ვინ ჩაიდინა ეს ფინანსური დანაშაული, თუმცა მართალი გითხრათ, საეჭვოდ ემთხვევა დაახლოებით ამ მიგრაციის პირველ ნაკადს და მეორე ნაკადს აი ამ ფინანსური დანაშაულის მნიშვნელოვანი ზრდა. თუმცა ის უნდა აღინიშნოთ, რომ ეს იყო ძირითადად წლის დასაწყისში ძალიან მნიშვნელოვნად გაზრდილი წრიულწვილში ეს მაჩვენებელი, მაგრამ წლის ბოლოს შედარებით დაიკლო ამ რიცხვმა, რაც ძირითად ალბათ იმას უკავშირდება, რომ ადამიანებიც მოერგნენ გარკვეულწილად სიტუაციას და ალბათ ნაკლებად ადვილია მათი შეცდომაში შეყვანა და ამ ფინანსურ აფიორებში მათი ჩართვა. და ისც უნდა აღინიშნოს, რომ აი მუდმივად ეს კომერციული ბანკებიც, ეროვნული ბანკიც ცდილობს, რომ ინფორმაცია მიაწვდინოს ხალხს, რომ ესეთ საფრთხეები არსებობს. კი ბატონო, დიდი მადლობა. ნახოთ, როგორ განვითარდება პროცესი და როგორ იქნება გავლენები უკვე ჩვენს ეკონომიკაზე. წარმატებებს გისურვებ. დავით კეშელავა, აისეტის მაკროეკონომიკური პოლიტიკის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე საუბრობდა ჩვენს ეთერში და ჩვენ განვიხილეთ ის გავლენები და ის მდგომარეობა, რაც მოიტანა რუსეთ-უკრაინის ომმა საქართველოზე და როგორი არის და როგორი შესაძლოა იყოს მიგრაციის, რუსული მიგრაციის გავლენა ჩვენს ეკონომიკაზე.